მეგახლავარ ჩმაგი ჩოხელი არასამთავრობო ორგანიზაციათა გაერთიანების საზოგადოებრივი ინიციატივის წარმომადგენელი. Მინდა გამოვეხმაურო გუშინდელ მომხდარ ფაქტს, რომელიც უშუალოდ ეხება საქართველოს აგრარული უნივერსიტეტის აკრედიტაციის საკითხს. ჩვენთვის ძალიან შემაშფოთებელი რამ მოხდა, მინდა აღვნიშნო ის, რომ უკვე როგორც ჩვენთვის ცნობილია, გაუქმდა ხარისხი აგრარული უნივერსიტეტს, რაც ძალიან სამწუხარო ფაქტია. მინდა გითხრათ, რომ აგრარულმა უნივერსიტეტმა, და ეს ჩემთვის სულ ერთია თემა არ არის, ვინაიდან პირადად მე დავამთავრე აღნიშნული უნივერსიტეტი და ჩემს თვალწინ ვითარდებოდა ეს უნივერსიტეტი ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში. მინდა აღვნიშნო, რომ რატომღაც ჩემთვის გასაკვირია, რატომ მოხდა ასეთი რამ, ვინაიდან ბოლო რამოდენიმე წელიწადში აგრარულმა უნივერსიტეტმა მოახდინა ის, რომ საბჭოთა სტანდარტებიდან გადავიდა ევროპულ სტანდარტებზე, გულისმობრას, ანუ აუდიტორიებში ცარცის და დაფის ნაცვლად, მინდა გითხრათ, თანამედროვე როგორც ნებისმიერ ევროპულ უნივერსიტეტში ხდება, ანუ პროექტორით, ლეპტოპით და სლაიდებით ხდება სწავლება. ამას დავამატებ იმ კვალიფიციურ ახალგაზრდა პროფესიონალ კადრებს, რომელმაც როგორც უცხოენები იციან, საერთაშორისო კონფერენციებზე გადიან, სიმპოზიუმებზე ესწრებიან, და აქვე დავამატებ იმ საერთაშორისო თანამედროვე ლაბორატორიას, რომელიც ბოლო რამოდენიმე 4-5 წლის განმავლობაში გერმანელების მიერ შეიქმნა აგრარულ უნივერსიტეტში. მე ვსვავ კითხვას, ნუ თუ ეს არის მოტივი, რომ აგრარულმა უნივერსიტეტმა გამოთქვა ამბიცია და გადავიდა ევროპულ თანამედროვე დონის სტანდარტებზე, ეს არის იმის მოტივი, რომ გაუქმდა ხარისხი? ეს კითხვა ჩვენ ნამდვილად გვიჩნდება აქედან გამომდინარე, პირადად მე და ჩვენი კოალიცია გამოთქვავს სურვილს, რათა აქტიურად ჩავერთოთ მონიტორინგის პროცესში, როგორ მოხდა, რა მეთოდებით მოხდა ამის შეფასება, აკრედიტაციის გაუქმება, და უფრო მეტიც, ჩვენ მოვითხოვთ აკრედიტაცია აღუდგეს აგრარულ უნივერსიტეტს, და ჩვენ ასევე ვადასტურებთ იმას, რომ როგორც კი ჩვენ დავასრულებთ ბრიფინგს, ჩვენ შეუერთდებით და სოლიდარობის ნიშნად იმ სტუდენტებს, ათასობით სტუდენტს, რომელიც ძალიან ობიექტურად და საფუძვლიანად იცავენ თავისი როგორც სტუდენტის და უნივერსიტეტის უფლებებს. მადლობთ. დიახ, აქციას შეუერთდებით. და რამდენი, და რომ დავაზუსტოთ, თუ შეიძლება, თქვენ ახსენეთ, რომ კოალიცია ხართ, რამდენი არასამთავრობო ორგანიზაცია? კოალიციაში გაერთიანებულია 10-ზე მეტი, 15-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ, ვინც აგროეკოლოგიურ საკითხებზე მუშაობთ, პირადად მე და ჩემი კოლეგა და იგივე სამართლებრივი კუთხით ბატონი ლაშა ფარულავა, ეს ადამიანებიც ამ კუთხით აგრარეკოსთა კავშირის ხელმძღვანელი ბრძანდება, რომელსაც უშუალო შეხება აქ აგრარულ უნივერსიტეტთან, და რამოდენიმე პროექტის განხორციელებია, ასევე ჩემი კოლეგები უფრო დაწვრილებით და კონკრეტულად თუ რა შეხება ქონია და რატომ და როგორ. ჩვენ შეუერთდებით, სოლიდარობას უცხადებთ. 2 საათზე, ასე ვთქვათ, იწყება ეს აქცია, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, იმიტომ რომ ვინაიდან მე პირადად მაქვს ურთიერთობა როგორც პროფესორ მასწავლებლებთან, სტუდენტებთან, ჩვენი ორგანიზაცია სხვადასხვა სემინარების და სხვადასხვა პროგრამების ფარგლებში თანამშრომლობს და თანამშრომლობს აპირებს კიდევ ეს გაგრძელებას აგრარულ უნივერსიტეტთან. აქედან გამომდინარე, ისევ და ისევ ფიქრობთ, რომ ეს იყო ძალიან არასწორი, ძალიან მცდარი ნაბიჯი. ალბათ მაინც რაღაცა პოლიტიკური ნიშნები დაჰკრავს ამ ყველაფერს რა. დიახ, ну ახლა შეიძლება ვიღაც სხვა პირებიც იყვნენ, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ეს აქცია იმართება და ჩვენ აუცილებლად შევხვდებით მაგას. ალბათ. მოგესალმებით, მე გახლავართ საქართველოს აგრარეკოსთა მოძრაობის წევრი. ჩვენი პროფესიიდან გამომდინარე, განვითარების გარკვეულ პერიოდში ჩვენ ქონია შეხება აგრარულ უნივერსიტეტთან და ბოლო დროინდელი პროგრესი, ყველა პარამეტრებში პროგრესი ადასტურებს იმას, რომ ეს უნივერსიტეტი განვითარდა და მოცემულ ეტაპზე ამ პროგრესის დროს ასეთი გადაწყვეტილების მიღება, ჩვენ ფიქრობთ, რომ არის პოლიტიზირებული საკითხი და საბოლოოდ არაისახება დადებითად განათლების ისეთ მნიშვნელოვან სფეროზე, როგორიცაა აგრარული განათლება. მე უფრო სამართლებრივ საკითხზე გავამახვილებ ყურადღებას. მოგეხსენებათ, შეუჩერდა ავტორიზაცია აგრარულ უნივერსიტეტს
ჩვენთვის ახლა ვეცნობოდით სხვა უნივერსიტეტებს რა პრობლემები აწუხებს, წავაწყდით ანალოგიურ და უფრო მძიმე შემთხვევებს სხვა უნივერსიტეტებთან. Უბრალოდ ახლა არ დავასახელებ, არ მინდა რომ დისკრედიტაცია მოვახდინო კონკრეტული უნივერსიტეტების. Ჩვენ სამართლებრივად გავყვებით ამ საკითხს და რამოდენიმე დღეში დავდგეთ ჩვენს ანგარიშ თუ კონკრეტულად რა პრობლემა იყო და რა შეიძლებოდა გაკეთებულიყო, რომ ესეთი შედეგი არ მიგვეღო, ანუ კონკრეტულად ავტორიზაცია არ შეჩერებოდა. Ანუ არის კლასიფიკატორ, ანუ ერთ-ერთი არგუმენტია კლასიფიკატორთან სილაბუსების თანხვედრა, ანუ არ არის თანხვედრა კლასიფიკატორთან ერთი. მეორე არის პრობლემა, რომ ის პერსონალი, რომელიც მუშაობს უნივერსიტეტში, არის მოწვეული სპეციალისტები და არ არის იქაური მომზადებული. Ანუ ეს ისეთი საკითხია, სამსჯელო საკითხია და მე მგონი საზოგადოებრივის ინტერესებიდან გამომდინარე უნდა ყოფილიყო მეტი მსჯელობა, რაც არ იყო სამწუხაროდ. ამიტომ ჩვენ ჩავერთვებით, გავაკეთეთ რამოდენიმე კვირაში ზუსტ ანგარიშს ჩვენსას, თუ რა პრობლემა იყო და რა გადაჭრის გზა შეიძლებოდა ყოფილიყო ყველაზე ალტერნატიული ამ შემთხვევაში. სამწუხაროდ ამ ყველაფერს დაკრავს პოლიტიზირებული ხასიათი და, ნუ პირდაპირ ვთქვათ, კახა ბენდუქიძის წინააღმდეგ განხორციელებული აქცია ეს ყველაფერი, რაც ძალიან სამწუხაროა და ჩვენ არ მივესალმებით ამას. ბაძო, ჩვენ ახლა თუ ვიმსჯელებთ კონკრეტულად სამართლებრივად გავყვებით, ანუ იმ დებულების თანახმად, რომლითაც ხელმძღვანელობს აკრედიტაციის სამსახური ამ შემთხვევაში, მაშინ უნდა ჩაუღრმავდეთ და კონკრეტულად მათი არგუმენტებიც უნდა მოისმინოთ, რომ რეალურად დავდოთ ანგარიში. უბრალოდ ცალსახად ვაფიქსირებთ იმ პოზიციას, რომ დღევანდელი მდგომარეობის გათვალისწინებით ეს მართლაც რო პოლიტიკურად ანგაჟირებული თემაა და საფუძველიც არის პოლიტიკური მოტივი ამ ყველაფერს. ამიტომ ჩვენ დასკვნას დავდებთ რამოდენიმე კვირაში, რომელიც იქნება, რა თქმა უნდა, პოლიტიკური კონუნქტურისგან ძალიან შორს და იქნება ობიექტური. ლაშა ფარულაო, საზოგადოებრივი ინიციატივა.